მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო. ასე თემაზე, რომელ სფეროში უფრო გრძნობთ უიღბლობას, რომელ სფეროში უფრო გაქვთ ეს უიღბლობა, რომელიც სხვათაშორის გიშლით ხელს წარმატებაში და რა თქმა უნდა წინსვლაში გიშლით ხელს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Cut pozițiat. Dar și videos bolonde, miguret, mismina, cilbat, kveni, odisea da men, vizidat rezonir deba, es informația. Vizidat ahteba, da vizidat mieța da geba, es informația. Da vizidat. Romel speroși gaut uih globa, romel speroși ganicit uih globa, arumate globa, spirveli. Intimur speroși. Meore. Finansul speroși. Mesame, Adamia neptan urtiert gagebași. Meotre, șecvare butan urtiert gagebași. Mehute, jamtelubași. Ai seti, ghitvari movam zatem. David Scott, pirveli. Zic, romel speroși gact uihloba. Პირველი ეს არის ინტიმური სფერო. Აბა ვნახოთ. Უიღბლობა. Უიღბლობა ინტიმურ სფეროში. Ესე იგი აქ ჩანს უფრო თქვენი მეორე ნახევარი, ნახეთ. Ეს არ არის უიღბლობა, თვითონ თქვენი მეორე ნახევარი არის შესანიშნავი. Ძალიან კარგი. Ნახოთ აბა ინტიმური ურთიერთობა, ინტიმი. Ინტიმურ სფეროში კი ბატონო არის პრობლემა. Არის პრობლემა ინტიმურ სფეროში თქვენს პარტნიორთან. Მეორე, ფინანსურ სფეროში. Ფინანსურ სფეროშიც ჩანს უკმაყოფილება. Ჩანს უკმაყოფილება. Აი ნახეთ, მე ვსაუბრობ ეხლა აწმყოში რა ხდება თქვენთან. Მე რე შევეკითხები მომავალზე. Ასე რომ დარჩით, არ გახვიდეთ. Მესამე ადამიანებთან ურთიერთგაგებაში უიღბლობაზე. Აბა ვნახოთ. Ადამიანებთან ურთიერთგაგებაში. Აქ ზოგადად თქვენ დამთმობი ხართ უფრო ადამიანებთან, უფრო ადამიანების მხრიდან მოდის, ნუ რაღაც ესეთი შეტევაზე გადმოსვლა, კამათი სტილი და ასე რაღაც გამომწვევი, გამომწვევი ლაპარაკი, თორე თქვენ ისე მიმტევებელი და დამთმობი ხართ. Მეოთხე, შეყვარებულთან ურთიერთგაგებაში თუ არის უიღბლობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. Შეყვარებულთან ურთიერთგაგებაში. Კი ბატონო, შეყვარებულთან ურთიერთგაგებაშიც არის უთანხმოება. უიღბლობა, ნუ უთანხმოება, უიღბლობა, აი ესეთნაირად. Შეიძლება ეხლაც თქვენი შეყვარებული, თქვენი პარტნიორი იყოს რაღაც ესე ზურგშექცევით, იმიტომ რომ რაღაცაზე ვერ შეთანხდით. Მეხუთე, ჯანმრთელობაში უიღბლობა. Ჯანმრთელობაში უიღბლობა. Აი აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. სამართლიანობის არკანი ამოვიდა მე-11 არკანი, ვნახოთ, აქ არის დაფარული ინფორმაცია და გავამჟღავნოთ ახლა, ვნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით კარგი იქნება თუ მიაქცევთ ყურადღებას ენდოკრინულ სისტემას. Endocrinul sistemas da guls. Ai ragața eseti. Da ori vechi, endocrinul sistemas da gulit. Problema, rați șeucna, tkvens guls, tkvens endocrinul sistemas, e zari emoție. Tkveni emoție, tkveni nervul sistem. Argit, es ehla ad oșirugur dagina hat kartma. Ehla nahot tkveni momavali. Თქვენი მომავალი აწყოში ასეთნაირად დაინახა, თქვენი უიღბლობა დაინახა ასეთნაირად. მომავალი, მომავალში რა შეიცვლება, აბა ვნახოთ. მომავალში რა შეიცვლება, მომავალზედაც გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, ინტიმურ სფეროში. მეორე, ფინანსურ სფეროში. Მესამე, ადამიანებთან ურთიერთგაგებაში. Მეოთხე, შეყვარებულთან ურთიერთგაგებაში.
და მეხუთე ჯანმრთელობაში. აი ეს. პირველი ინტიმურ სფეროში ურთიერთისა უიღბლობა მომავალში, აბა ნახოთ როგორ ჩანს. ინტიმურ სფეროში უიღბლობა მომავალშიც ჩანს რაღაცა პრობლემები. რაღაც თითქოს ვერ ეწყობით თქვენს პარტნიორს რაღაცაშია საქმე, ნახეთ. Ragazașia sa, cum e situația, roca, da, zebunie, ragața este. Apam na hot ca gdzeleba, a jak tkeni aktiloba chans, tkeni steloba chans, magram tkuilat, ara periț, argamotis. Meore, finanțul speroși. Eha na hit rahteba, mi ar va concrete pak, kalistuis, șlitu, mama gazistuis. Ezari orivez, orivez chese. Meore შეკითხვა, ფინანსურ სფეროშია უიღბლობა, აბა ვნახოთ, ფინანსურ სფეროში. Ara. Მომავალში თქვენთვის ჩანს ფინანსურ სფეროში ძალიანაც კარგი იღბალი. Აი ნახეთ. Აქ ამოვიდა მე-19 არგანი. Აი ესეთი გასხივოსნებული, აი ძალიან დიდი ენერგია. Ვნახოთ, მომავალში ესე ჩანს თქვენი ფინანსები. Კიბატონო, კიბატონო, მომავალში ნახეთ ფინანსური გამართლება, დიდი სიხარული. Fortuna თქვენს მხარეს არის. Მომავალში. Შემდეგ მესამე ადამიანებთან ურთიერთგაგებაში, აბა ვნახოთ. Ადამიანებთან ურთიერთგაგებაში როგორ ხედავს ტარო უიღბლობას მომავალში. მესამე აქვს. Ადამიანებთან ურთიერთგაგებაში, მომავალში. Კი. მომავალში არის ურთიერთ გაუ არ იქნება ურთიერთგაგება კარგი მომავალში. Titkos agatsa dadzabuloba chans, magram akat tken chakhart rogor damtmobi da mimtevebeli, momtpeni. Meotkhe, sheqvarebultan urtiertgagebashi, aba vnakhot igblianoba. Sheqvarebultan urtiertgagebashi, igblianoba vnakhot momovalshi. Igblianoba. Ai ak chans eseti situatsia. Მომავალში შეყარებულთან უფრო დათმობაზე, არა, ნახეთ როგორი სიტუაცია, აი გაჩვენებთ რა, მოკლედ. Გაჩვენებთ ასეთი სიტუაცია, მე-13 და რაინდის კვერთხები ამოდის. რაინდი, რომელიც ტემპერამენტით და თავისი ცეცხლოვანი სურვილებით თქვენ აგემატებათ. თქვენზე ძლიერია. მისი სურვილები ცოტა არ იყოს თქვენთვის შემაწუხებელია. Calculis nișani homarhat ce întrebit. Imitor calculi are supra, tot este analiticuri azrovnebit. Tkveni analiticuri azrovneba, tot are cos azuhe tkvens partners. Romantul urtie tuba și aralica ciroa se tice arma leba, da se ga analizeba, o la per titoli nabigis. Mirevit, subucat mirevit dinebas, tu ginetrom, nu ai cos argat urtie tuba, oria damianis. Ar arăta să ajungi roșie, să gartuleba. Mehute, jamteluba, jamteluba și igblianova, mama valși năcut. Jamteluba arăt utuari cargi, mama vlidar modis, jamteluba zălian cargi. Tu magai tăt echla, at goșit, cu ni jamteluba, chance, tot aici emoțiur ponze, răgaz endocrinului, procese bine, răgaz eseti, da gulis probleme biciuleba, ațcari bade răgaza. Მომავალში ეს ყველაფერი არის მოწესრიგებული და ნორმაში. Ეხლა ჩვენ ვნახოთ, შევეკითხოთ სხვა ტაროს 79 ტარის დასტას. Მოკლედ შევეკითხოთ. Როგორ ხედავთ ეხლა აწმყოში? თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს ეხლა? Რა კარები გაიხსნება თქვენთვის? Უბრალოდ რა კარებია გახსნილი თქვენთვის აი ახლა აწყოში და რა კარები გაიხსნება მომავალში. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის გახსნილი, რა კარებია გახსნილი თქვენთვის ახლა და რა კარები გაიხსნება მომავალში. ნახოთ აბა. Რა გზით რა გზით მიდიხართ ახლა, რა კარები გაქვთ გახსნილი, აბა ნახოთ. რა გზით მიდიხართ? Ragzit midi hart. Emoțiile. Ase tu ise kmagopileba.
magram mainz emoțiebi. Mesame. Rogori șeuvali, hat, aiak gamuchte kalbatoni, rom, aies kalbatoni suis gamuchte, es informația, ai meure dastași. Kalbatoni suis. Kalbatoni chan salin șeuvali, mama kats arebs arugebs. Ai, nahit. Mama kats amtrebs mis arebs. Magram, kalbatoni aris zalian tkicet. Ar vici ragat omgats arugebs arebs. Anu, saubaria fizicur carebze chiara. Gulis carebze. Hogesmit, gulis carebze saubaria. Calvatoni arușeb stavi schoreba și mama cats. Vnahot șemdec. Da, mama vlis carebia. Vă vnahot. Mama vlis carebia. Carebiga ix neba. Tkentuis. Mama valși. Carebiga ix neba. Mama valși. Urianis monete bichans, ძალიან კარგი პერიოდი, გადასარევი პერიოდი გელოდებათ. Stabiluri, აი დიდი ხანი რო გაგრძელდება, დიდი ხანი რო გაგრძელდება თქვენი კმაყოფილება, თქვენი ფინანსური კეთილდღეობით. Არა მარტო ფინანსური, საერთოდ აი ეს კალბატონი არის ბედნიერი კალბატონი, იცით? Ვისაც რა ბედნიერებს, აი მიმართულებით არის ბედნიერი. Ამ კალბატონს აბედნიერებს ფინანსები. Rachel va meure nahevari misi. Meure nahevari as. Magram maze arpicrops ra ai ojahi aris ta aris. Abed nireps pinansurim gomareoba. Eset calbatone bistris. Dav nahotaba. Zogata tehla, robot calbatone bistris, ase mama kace bistris. Moma vali. Quentis. Ramodis quentis. Moma vlidan. Nahotrak arebiils nebat quentis. Შეცვალეთ თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ. Რაღაცას არასწორად აღიქვამთ რაღაცა სიტუაციებს. ეს უფრო მამაკაცებისთვის არის. მამაკაცებისთვის. მამაკაცები რომლებიც იჩენენ მომავალში ცოტა იყოს უნების ყოფობას. Კალბატონები ძალიან ადვილად აღებენ თქვენს გულის კარს. Რაღაც ისეთი მრავლობითი გასაღებებია მათ ხელში. Აქედან ჩანს თქვენი დასუსტება, თქვენი მორალური სისუსტე. Ამიტომ მამაკაცებო, გაითვალისწინეთ ეს მომავალში შეცდომა არ დაუშვათ. Აკონტროლეთ თქვენი ვნებები, აკონტროლეთ თქვენი სურვილები. Რომ შეცდომა არ დაუშვათ. Ai ese ce mă gargebo. Didi madloba rom iqavit chemtan ertat. Didi madloba rom misminet da miquret. Da chven visaubret am temaze. Romel sferoshi gakt uiqbloba. Romel sferoshi upro gagimartlebt qvelaze metat. Ai ese. Romel sferoshi upro gagimartlebt qvelaze metat. Ai ese erkmeva chvens videos. Didi madloba rom miquret. Didi madloba rom misminet. Gamoxatit madlireba videos kvemot da like-et da atskapet. Titulul თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანი ჩემთვის. Თუ გნებავთ დონაციაც გამოხატეთ, დონაციით გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ანგარიშის ნომრები. Როგორც გნებავთ თქვენი ნება. Ტაროს უყარს მადლიერების გამოხატულება, ეს სიტყვით იქნება თუ ფინანსურად. Ну, ოღონდაც იყოს მადლიერება გამოხატული. Აუცილებელია. Აუცილებელია ტაროსთვის მადლიერების გამოხატულება. Კარგით, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Აი ასე, როგორც მიყურებთ. Როგორც მიყურებთ, აი ესე იქნება ტარო, უბრალოდ აი ასე, პირით ქვემოთ. Დასვავთ შეკითხვას, ან თემას, სასაუბრო თემას. Შევეკითხებით ტაროს და ამოვიღებთ ერთსავ არკანს, რომელიც თავისი სიმბოლოებით
გასცემს პასუხს თქვენს შეკითხვას. თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და აგრეთვე დამშვიდებულიც. იმიტომ რომ თქვენ უკვე იქნებით წინასწარ უკვე გაფრთხილებული. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.